მოგესალმებით, მე ანი ვარ, ჩვენი ბლოგების სერია გრძელდება და დღეს მე ვიქნები თქვენი მასპინძელი დიოში. ყურადღებით წავიკითხეთ ყველა თქვენი კომენტარი, მადლობას გიხდით მოსაზრების გაზიარებისა და ჩართულობისათვის. სწორედ ამიტომ თქვენი სურვილებიდან გამომდინარე დღევანდელი ჩვენი ბლოგი მწერებისაგან დამცავბადეებს დაეთმობა. დიოში 6 სახეობის ევროპული წარმოების მწერებისაგან დამცავი ბადე გვაქვს. ესენია რულონური ბადე ფანჯრისათვის, რულონური ბადე კარისათვის, პლისე ბადე, სტაციონალური ბადე, ბადე ანჯამაზე და სლაიდური ბადე. დიოს ბადეები ხანგრძლივი ექსპლუატაციით გამოირჩევა, მისი ქსოვილი დამზადებულია ლამინირებული ძუისაგან, ხოლო პროფილები შედგება მყარი ალუმინისაგან. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ მწერებისაგან დამცავი ბადეები გვიცავს მხოლოდ და მხოლოდ მწერებისაგან და არ გამოიყენება ცხოველთა უსაფრთხოების კუთხით. ახლა კი გავიცნოთ თითოული. რულონური ბადე ფანჯრისათვის იმართება მარტივად თოკის მეშვეობით, ქსოვილი ეხვევა ზამბარის საშუალებით ხუბში და მოძრაობს მიმართველებში. მისი ჩაკეტვა ხდება მარტივად სპეციალური ჩამკეტების საშუალებით. მთავარი მექანიზმი მოთავსებულია ჰორიზონტალურად. ხოლო რულონური ბადე კარის შემთხვევაში მთავარი მექანიზმი მოთავსებულია ვერტიკალურად. მისი მოძრაობა ხდება მარტივად და იკეტება სპეციალური მაგნიტის საშუალებით. ასეთი ბადეები განსაკუთრებით კომფორტულია მცირე ზომის და ფრანგული ტიპის აივნებისათვის. რულონური ბადე სეზონურად მოხსნადაყენებას არ საჭიროებს, ქსოვილი ინახება მისთვის განკუთვნილ ხუბში. ალბათ მნიშვნელოვანია, რომ თქვენი ბადეები შეესაბამებოდეს არსებული კარფანჯრის ფერს. სწორედ ამიტომ დიოში ბადეების მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს. ახლა კი გადავინაცვლოთ ანჯამებზე მოძრაობ ბადესთან, რომელიც განკუთვნილია როგორც კარისათვის, ასევე ფანჯრისათვის. კარის შემთხვევაში გამოყენებულია 45 მმ სიგანის ორმაგი პროფილი, ხოლო ფანჯრის შემთხვევაში 25 მმ სიგანის პროფილი. ბადეს ზომის შესაბამისად შესაძლოა სიმყარისათვის ჰქონდეს დამატებით ტიხარი. ანჯამაზე მოძრავი ბადე მოძრაობს ანჯამების საშუალებით, მისი დაკეტვა ხდება მაგნიტისა და სპეციალური ფიქსატორის საშუალებით. ახლა კი წარმოგიდგენთ პლისე იგივე გოფირებულ ბადეს. მისი ქსოვილის გოფირებული სტრუქტურა საშუალებას გვაძლევს დავფაროთ დიდი ზომის ღიობები და მისი ინსტალაცია შესაძლებელია როგორც კარის, ასევე ფანჯრის ჩარჩოზე. ასეთი ტიპის ბადეები მეტად რეკომენდირებულია ალუმინის კარფანჯრისათვის. განვაგრძოთ სტაციონალური ბადით, რომელიც ფანჯრის ჩარჩოზე თავისივე სამაგრებით მაგრდება. მისი მოხსნა დაყენება ძალიან მარტივია და არ საჭიროებს ჩარჩოს დამატებით გახვრეტას. ზომებიდან გამომდინარე სიმყარისათვის შესაძლოა ჰქონდეს ტიხარი. ასევე მისი მოვლა ძალიან მარტივია, ირეცხება წყლის ჭავლით. და ბოლოს კადრში ხედავთ ახალ ექსკლუზიურ გერმანული წარმოების პროდუქტ სლაიდურ ბადეს, რომელიც მოძრაობს სპეციალურ სასრიალო პროფილზე. მისი ჩარჩო შედგება სქელი ალუმინის 60 მმ-იანი პროფილისაგან და მასში ჩაჭიმულია ლამინირებული ძვისაგან დამზადებული ქსოვილი. პროფილის ტექნიკური მახასიათებელი საშუალებას იძლევა არ ჰქონდეს ბადეს დამატებით ტიხარი. ასეთი ტიპის ბადე განსაკუთრებით რეკომენდირებულია მაქსიმალურად დიდი ზომის ღიობების დასაფარად და იმეორებს იგივე კონფიგურაციას, რაც აქვს სლაიდურ კარს. დღეს ჩვენ ბლოგს ამით ვასრულებთ. კომენტარებში აუცილებლად გაგვიზიარეთ, რომელ პროდუქტზე გსურთ შემდეგი ბლოგის გადაღება. რაც მთავარია, დაგველოდეთ დროებით.